გადამშტობისას საქართველოს დღეს 27 ოქტომბერია უყურებთ კურიერს 8 საათზე. Ირაკლი ღარიბაშვილი უნგრეთში ვიზიტს განაგრძობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს თავის უნგრელ კოლეგას ოფიციალურად შეხვდება. Ირაკლი ღარიბაშვილი და ვიქტორ ორბანი პირისპირ საუბრის შემდეგ ერთობლივ განცხადებებს მედიასთან გააკეთებენ. ასევე ცნობილია, რომ ორი ქვეყნის პირველი პირების შეხვედრის შემდეგ გამართება შეხვედრები გაფართოებული ფორმატითაც. Განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ეკონომიკური ურთიერთობის გაძლიერება, გარდა ამისა საქართველო-უნგრეთისგან პოლიტიკურ მხარდაჭერასაც ელის. Oficialurat pirisper shekhodramde ki Ungretis premier ministrma Irakli Gharibashvilis samushao vakhshamze umaspinzlam. Tavrobis administratsiis mier gavtselebuli informatsiit kolegebma Sakartvelo-Ungretis ormkhrebi megobruli urtiertobebis ganvtarebis pozitivur dinamikasa da tanamshromlobis shemdgom gaghrmovebaze isaobres. Sakartvelos premier ministri Ungretis dedakhalakshi oficialuri vizitit imqopen. Საქართველოს პრემიერი ბუდაპეშტში გუშინ ჩავიდა. Ირაკლი ღარიბაშვილი უკვე შეხვდა პარლამენტის ნაციონალური ასამბლეის სპიკერს. Საუბარი ქვეყნებს შორის არსებულ მეგობრულ ურთიერთობებს, პარტნიორული თანამშრომლობის, მათ შორის პარლამენტთა შორის ურთიერთობების გაღრმავების პერსპექტივებს შეეხო. ხაზი გაესვა უნგრეთის მკაფი ოპოზიცია საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესთან მიმართებით. Ირაკლი ღარიბაშვილმა ლასლო კოვერს მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. Საუბარი შეეხო რუსეთის სამხედრო აგრესიასაც უკრაინაში და ოკუპირებულ ტერიტორიებს. Გუშინვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დელეგაციის წევრებთან ერთად უნგრეთის გმირთა მემორიალთან გვირგვინი მიიტანა. Უნგრეთში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გამართება ორმხრივი ეკონომიკური კომისიის ხდომა, სადაც თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულება განიხილება. Premier-ministrul oficial a vizitat Parlamentul გაიმართება ორმხრივი ეკონომიკური კომისია, რომლის Parlamentul ჩვენ თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებას განვიხილავთ. Განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელს ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა ორჯერ გაიზარდა. Ეს ხაზს უსვამს გააქტიურებულ ურთიერთობებს ეკონომიკის მიმართულებით უნგრეთსა და საქართველოს შორის. Ასევე ჩვენ მოახდინეთ ხანძური მოლაპარაკებების შემდეგ ინვესტიციების დაცვა და აღიარების შესახებ შეთანხმება, რომელიც გარკვეული პროცედურების შემდეგ ოფიციალურად დასრულდება, დაწყდება და დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სტრატეგიული თანამშრომლობის შეთანხმებაც ხელს შეუწყობს ქვეყნებს შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს კიდევ უფრო გაღრმავებას. Parlamentul სახალხო დამცველობის კანდიდატების მოსმენას განაგრძობს. Კანონმდებლების წინაშე დღეს ნუგზარ კოხრეიძე, გიორგი მარიამიძე, ალექსანდრე კობაიძე და ლევან კოკორაშვილი წარსდგებიან. Აქედან კოხრეიძე სპეციალური კომისიის მიერ დაწერილი ქულების მიხედვით პირველ სამეულშია. Თუმცა ცნობილია, რომ კომისიის შეფასება მხოლოდ რეკომენდაცია თუ გამოდგება და მაღალი ქულები კანდიდატებისთვის საბოლოო კენჭის ხრამდე მიღწევის გარანტია არ არის. Გასაუბრების პროცესს, რომელიც კვირის ბოლოს უნდა დასრულდეს, დეპუტატები აფასებენ. Რაც ამოსმენებიდან ჩანს არის ის, რომ ოცნება თავისთვის არასასურველ და არაკომფორტულ კანდიდატებს ესე პირდაპირ აგრესიულ რეჟიმში ესე ვთქვათ ესაუბრება და ცდილობს მაქსიმალურად მათ დისკრედიტაციას. Და კანდიდატი თუ კანდიდატები, რომლებიც ოცნებისთვის მისაღები და კომფორტულია, მათ შეიძლება ითქვას, რომ ეს სრული დილიას ცდილობენ შეუქმნან გასაუბრების პროცესში. ერთი რამე ცხადია, რომ გადაწყვეტილება, რომელიც მივიღეთ, ყველა წარმოადგენა არის სწორი, იმიტომ რომ ყველა კანდიდატი არის ამის მადლიერიც და მეორე მხრივ საზოგადოებას აქვს საშუალება, რომ თვალყური ადევნოს ვის რა კომპეტენცია აქვს, ვინ რა ცოდნით მოდის, ვის რა გეგმები აქვს. ზოგადად ასეთი პოლიტიკური კლიშეების მიკერება, რომ ვიღაცა კიდე თუ არა, რომ ვიღაც პარტიის ინტერესებს წარმოადგენს, არ მაჩნია სწორედ. Სჯობია, რომ ჩვენ უყუროთ პროცესს და ვინც თავის კვალიფიკაციით იმსახურებს, მე იმას დაუჭიროთ მხარი. Ბევრი საინტერესო კანდიდატი გამოიკვეთა, რომელთან დაკავშირებითაც დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება შესაძლებელი მოხერხდეს გარკვეული შეთანხმება ოპოზიციასთან. გრძელდება ეს განხილვები. Რასაკვირველია, წინასწარ, რა თქმა უნდა, რომელიმე კანდიდატის შეფასება ძალიან ძნელია, არ შეიძლება ალბათ კორექტულიც არ იქნება. შაბათის ჩათვლით ჩვენ დავასრულებთ მთლიანად და ამის შემდეგ უკვე გარკვეული პრეფერენციები, მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ჩამოგვიყალიბდება.
Sahaho Dantzolobis candidat Ebzeiro Saubari Ramis Kurieri Setershit, Parlamentul Spirul Mavice Speaker, Mahazgas Mitarni Shnorm, opoziții Smirz, Armut Genili, Sami candidati Dan, Mism Hardacheras, Verserti Vermirevs. Gievolskis Kmit, Ahali Ombudsman Ishesaheb, Shetahmeba, Auci Lebeli, Arata Esposti, Lumjarias Mulatgili, Marta Igaus. Patosit, igive damokidebulebi da adamianebma romlebits movidnen gasaubrebaze specialurat chamoaqalebe sasaubro iseti ro aranairat sashvaleba ar misce aravis ro mkhare dagechiros umravlesobidan Ramdenime saatis țin Ucrainidan Tbilisi Mișa Qaplanishvili chamoasvenes kartveli mebzoli rusetis samkhedro agresias ramdenime dghis țin emsxorbla Mas aeroportul Jachis Eurobi a da politicos ebidahtul, în mod desacartul se da ucrainis himnic. Mișa Qaplanishvili Lugansk și da bombis dros, ciuris namskhovi mohta da isadgil zedai ruba. Mișa Samukala Kopanashvili Kashutis Eklesia și Hvalgai Marteba da gdzalok e șabat zikneba. Ucita otrite barulidan dremde ucrainesi mimdinareums, ucita ori kartveli șeedzira. Esiko oza beore nasrolit huia, chems gulshi pirada, tehlarome. Mișol de da suhure, daria escali ucue. Daria, mișul ucue, araperi, agarar se bob, tam taurda, magistris, oila peri, mișoi ho, magistris, oila peri. Da, se ezira, 20, 20 švile bisuis, 20 sakartvelosuis, 20. Mitumit, es mișe zec arsul și la parak, izda, rec mahseneba, oila peri, argi mahseneba. Martva sam șoblostul stau gazira. Ți-a nișuit adică de bine să te adamieni. O zda ori adamieni stau upa, ari sași neleba. Sași neleba, rauda, da mu džebuli, ar și lăsit hoța la opri, sad camelat. Ruseti Ucrainis teritoriebs klau bombav, saharo sheteva iqo ghamit Kievis olkse, gubernatoris Khmelnytskyi ert-ert dasakhlebaze mohta momdinareobs samushvelo operatsia, detalebi utsnobia. Tavdasma mohta Zaporozhyeze, mdzime brdzolebi gdzeldeba Khersonshi, khelisupleba mokhalakebs mdinare Dnepros aghmosavlet natsiliskin gadasvlas urchevs. Septembrie, gata visuplebul Izumshi, 450-amde tsxedari nakhis, Kharkovis olkshi naponi masiuri saplaoebidanki Atasi cedri se exgumația ucoe mohta, macioris mștobien mokala kebis da bavșobis cedrebica. Gardamisa Ucrainis poliții informații, Donetski solkis da sahlebepși aghmečenilia urmuc da tvameti masobrevi samarhi. Ramdenime saati chetqotili samzebro samushaobi pochi dilidan ganaxta mashvelebidan qointavebi dakarguli axalgazrda mamakatsis polna zghvashi tsdiloben. Zghvastan ertats dakarguls ezeben sanapirozets 23 tsilis axalgazrda saxlidan 3 dghis tsin gavida. Bolsis foti sportis mimdebare territoriaze damontajebulma kamerebma zghvisken mimavali daafiksires. Dakarguls ojaxs versiebze saubari uchirs. Shinagan sakmita saministrom gamozeba tvitmklelobamde miqvanis mukhlit ukve daiqo. Meugleze, sistematuri zaldobis braldebit, dacă ai buli, mama kacis ahkvetis ghonistieba, dghes sasamartom unda gadaçqvitos. Prokuratura patimroba sitkhovs. Braldebis mkhares informatsiit, dacă ai buli, meugleze, arasxultslovani shulebis tandastrebit zaldobda, ris gamots kalma tvitmklelobats tsada. Amjamaz dazaralebuli da bavshebi tavshesafarshi imqopebian. Danashavlis damtkitsebis shemtkhovashi mama kacs 6 tslamde patimroba emukreba. Genderis nișnit, șeut naroblobis motivit, arasrut lomis tandastrebit, sistematuri zaladobis pakce, aseve mukaris pakce, da, tvitklelobis tamde miqvanis pakce, braldebats arudgina, mamakats, romelits zaladobas sistematurat akhortsilebda meugleze, braldebis kharen patimrobit mimarta, patimrobis shomdgomit mimarta, sasamartlos, dghis tkomarobis sisqis amtsakmze moqovebuli amtkitseulobit, dazaralebulobis chvenebebi, rogorts mskhverplis, aseve zaladobis shemstri arasrut
Sătulă cei mai mulți colegi obișnuiți acum este bral de bism xarism. Cât se bule bism gama colegiul gărgdel de băt. Găsuie să se amertul procesi. Să vă răudot gama cât trebuie dară jurumelit. Mulțarism tăvari mutmi. Bral de buli poliție lii de izbrals nați lobriu agiarbs. Cei mai mulți trame tăpul. Sătulă cei mai mulți gudiașul își cuțis moim de băre teritoriul ze poliție lii iară gătean gasrolul truies. Utătătii lii mama cătii sîți tătchleam scurtla. Gama zi bătăc avu poliție supleba musile bism gădamete băsăda gaupt chilebul bici tătchleam musbo băsăda. Al de bisprare iclubs sa samartoșit armat gen kit se bule bebs randeni mi moți meu cu eco tau kit het chuen sis cu samarti sac meze maciori se sigo taxis mzgoli da da zara le bulim chare tum saga dar chen lia ir tim tauari moți meu romel caris dar agi romes sa sac ustrat ma unda gan sa gutre pe nișlova ni informația sis cu samarti scot dexis asme te expete mukshi romes guli spun ca opt chile bliti sus ca opt chile lobiti sus cu smos povas agi arebs da na șaus da srulia taus snops da na șaue tum saga upele omos le bisporot ad gada gada mete basu prosolet mesame na Ați stigat drept cu urierii spirului gama și vă meți hram de gem și dobe bitra.